მოგესალმებით, მეგობრებო. მე მიყოფებით ახლა ქალაქ ბათუმში. მინდა მორიგი ვიდეო შემოგთავაზო. ეს არის დღევანდელი დღე 3 თებერვალი და ესეთ მდგომარეობაშია ჩემი საფურთხე. ახლა ყოველ შემთხვევაში მართლაც ძალიან თბილი ამინდია დღეს. მე 15-ში გავაკეთე შეწამვლა ბაროკომით და მინდა გითხრათ რომ მართლაც კარგია რომ ნაადრევად სამზადის დაიწყებთ, როცა ამინდი ხელს გიწყობთ. ამიტომაც დღესაც მე ესე იგი მორიგ შეწამვლას ვაკეთებ ბაროკომით. მინდა რომ ფუტკარი ძალიანობა შეხდეს ძალიან ესე იგი და გამოჯამთელებული და არ იყოს ავატყოფი ფუტკრების კაში. ნუ დავიწყოთ აქედან. იცით რომ ჩემი საფუტკრე იყო უძირო და ზოგიერთი ჩავხურე, შემეშინდა ასე ვთქვათ სიცივის, თუმცა მე მგონი არ არის სავალდებულო არასდროს შიში, როდესაც ფუტკართან მუშაობ. ეხლა შემდეგი საკითხი, ჩემი სკები არ არის დათფუნებული ასე ვთქვათ არანაირი ბალიშებით და შევხედოთ აქ რა ხდება. ეს მოვაშოროთ და ვიღებ აი ამ ზედა ჩარჩოს. გაყოფილი მაქვს მხოლოდ და მხოლოდ ესე იგი ცელოფნის პაკეტით, პარკით. ახლა ცოტა შევფუტოთ ახლა ჩვენ ფუტკარს. ახლა რა ხდება? ბოლომდე აღარ გადავხსნიმე. გადავხსნიმ პრინციპში. შედავთ როგორ კარგად მუშაობს ფუტკარი. სასურველია რომ ეს მოვაშოროთ ახლა, რა თქმა უნდა. აი ცელოფანი, რომელიც ამას წინათ გამოვიღე, აი თურმე საიდან ჩაუტანიათ ფუტკრებს ქვემოთ. ანუ კანდი მივეცილე, ეს კანდის ცელოფანი მთლიანად შეუჭამიათ. არა სასურველი, ესე იგი ცელოფანთან ერთად რომ მივცეთ ფუტკარს კანდი. ხო, დაახლოებით 10 მილიგრამი მიდის ერთ ჩარჩოზე ერთ კუთხეს და უკვე შეჩვეული ვარ მე თვალით და ესე მორწყურებით ვაკეთებ ხოლმე აი მიცემას. აქს მანე რაც ცოტა დავასრულოთ ეგეც და საკმარისია. დავახუროთ ისე. ასე. ასე გაგრძელდება დანარჩენ სკებზე, მეგობრებო. და გითხრათ რომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ყველას. არანაირი ზედმეტი დათფუნება სკას არ ჭირდება, მეგობრებო. რამდენად თავისუფლებას მივცემ ფუტკარს, იმდენად გამრავლდება და იმდენად კარგად იმუშავებს. ორ შემთხვევაშიც მაინც მორიგი სკა შეიძლება შევხედოთ მორიგ სკაშიც რა ვითარება არის. ამიტომ გადავინაცვლოთ შემდგომ სკაზე. ძალიან რთულია თან გადაღება აწარმოდა, თან შეწამლოა, თქმა უნდა. ეს არის ძალიან აქტიური სკა. ნახოთ ახლა რა ხდება აქაც. ცოტა შევფუტოთ. ამ ადგილას მზე კარგად ეცხუნება ახლა.
ამიტომაც აქტიურად არის ეს ხარე პიკრის. აქ თითქმის კანდი არ შეუჭამიათ, წარმოგიდგენიათ. შევისეა. Ხლამე ამ ცელოფანს დავაცლი კანც და ისე დავდე მე მგონი სასურველია რა ასევე შევწყნოთ ესეც ესე იგი გაზაფხული მგონია ესეთი კარგი ამინდია ბათუმში კანც საკმარისია ნუ ამით მინდა დაგემშვიდობო მეგობრებო ასე გავაგრძელებ შეწამლას ყველას კაზე და გისურვეთ რომ ძალიან ბევრი სკაქონებოდეთ, ბევრი ფუტკარი მოგეშენებინოთ და ბევრი მოსავალი მიიღოთ. ალბათ ყურადღებისთვის.